Reklamis შემდეგ ლენით ჩუმახიძის რუბრიკით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მივესალმოთ ლენეს მის სტუმრებს. ლენე, დღევანდელ თემას რას უძღვით? დღემშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს საკმაოდ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. წლის ბოლოა, როგორც იცით, და შევაჯამებს ავტორო უფლებებისა და ზოგადად ინტელექტუალური საკუთრების კუთხით საქართველოში არსებულ მდგომარეობას, ვითარებას. ამისათვის კი სწორედ შესაფერისი და ყველაზე კომპეტენტური სტუმრები მოვიწვიეთ. ეს გახლავთ საკპატენტის თავმჯდომარე ბატონი ნიკოლოზ გოგილიძე და საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი ბატონი გიგა კობალაძე. დღემშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად ამ საკმაოდ საინტერესო თემაზე სასაუბროთ, და მოდით პირდაპირ შედეგებით და მონაგარით დავიწყოთ, რაც მოიტანა 2017 წელმა. ბატონო ნიკა, თქვენით დავიწყოთ. რა მიმართულებით მუშაობდა და აკეთებდა აქცენტებს 2017 წელს საკპატენტი და რა შედეგები გვაქვს, თუნდაც რამდენად გაიზარდა იმ ქართული კომპანიების რაოდენობა, რომლებმაც საკპატენტის სასაქონლო რეგისტრაციის მოთხოვნით მიმართეს აღნიშნულ უწყებას? რა შედეგები გვაქვს? ანუ როგორც ყოველთვის ისე ვახსენებთ, კვლავ იმ მიმართულებებით მუშაობას, რაც არის ჩვენი პრიორიტეტები, ეს არის პირველ რიგში თქვენი რეგისტრაციის და ექსპერტიზის პროცედურა, სადაც 2017 წელს საკმაოდ დიდი ზრდა გვაქვს საცხოვრებელში განსაკუთრებით, ფაქტობრივად დაახლოებით 25%-იანი ზრდა არის უკვე ამ 2017 წელს მონაცემებით. ტენდენცია არის სამწუხარო ისე დამოგონებების და პატენტების სფეროში, ვინაიდან ეს ძალიან კომპლექსური სფეროა და ახაც ცოტა მოკლება შეინიშნება ისე, და რა თქმა უნდა საზოგადოების რობერების ამაღლება იყო ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ სფეროში. და კუთხითაც ჩვენ წელს არამარტო თქვათ ლოკალური და ადგილობრივი ორგანიზაციები განხორციელოთ, არამედ ძალიან წარმატებული იყო საერთაშორისო კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ უმასპინძლეთ წელს უკვე მეორედ ევროპულ სამართლის სკოლის სტუდენტთა საზაფხულო სკოლას ინტელექტუალური საკუთრების სფეროში საქართველოში, რომელიც სოფლის ორგანიზაციას ერთად გავატარეთ და სოფლის ორგანიზაციას ერთად ჩავატარეთ ასევე საერთაშორისო კურსი გეოგრაფიულ აღნიშნულების სფეროში, სადაც 12 ქვეყნის სახელმწიფო მოხელე გადავამზადეთ გეოგრაფიულ აღნიშნულების სფეროში მათ ქვეყანაში სისტემის გასავითარებლად. ზოგადად ორივე თქვენთან მექნება ეს შეკითხვა. მე მგონი დღესდღეობით, როდესაც ჩვენ საუბრობთ ინტელექტუალურ საკუთრებაზე და კერძო საავტორო უფლებებზე, ცნობიერების საკითხი, მე მგონი, ნელ-ნელა მადლობა ღმერთს, რაღაცნაირად მაინც ისე მწვავედ აღარ დგას. ანუ ამის პრობლემა რეალურად, ეს პრობლემა მაინც ისე მწვავე აღარ არის ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ მცხადია რჩება მაინც ისაც გამოწვევები, რასაც ჯერჯერობით ჩვენი ქვეყანა ვერ პასუხობს. მოდით ბატონო გიგა, თქვენთან 2016 წლის მონაცემებით მცირე გრაფიკა მინდა ვთხოვ ახლა ჩვენს რეჟისტორს, რომ გაუშვას ეთერში, რათა მაყურებელმაც ნახოს 2016 წლის ანგარიში. 2016 წელს ასოციაციაში გაწევრიანდა 259 ახალი წევრი, აქედან 196 იყო ავტორი, ხოლო 53 შემსრულებელი. სულ ჯამში 2016 წელს, ბატონო გიგა, თქვენ მიმოწოდებული ინფორმაციით 1613 წევრი იყო, ესე რომ ვთქვათ, გაწევრიანებული ასოციაციაში. რამდენად კარგი შედეგი ეს და რა დინამიკაა ბოლო წლებში? პირველი მინდა გითხრათ, რომ ასოციაციაში წევრების რაოდენობის ზრდა ნიშნავს იმას, რომ ასოციაცია მეტნდობას იმსახურებს მათი მხრიდან, და ეს ხალხი, ავტორები და შემსრულებლები ენდობიან და მიაჩნიათ, რომ ეს მექანიზმი მათი უფლებების რეალიზაციისთვის არის კარგი, ეფექტური, და ესა გამოიხატება არამარტო მორალურ კმაყოფილებაში, არამედ მატერიალურ სარგებლობაში. აი, ვითია გამოწვეული ნდობას, რა იმსახურებს თქვენი აზრით? ეს პირველ რიგში გამოწვეულია იმით, რომ ჩვენი ასოციაციის ძირითადი საქმიანობა არის ჰონორარის შეგროვება და შემდგომში ამ ჰონორარის უფლების მფლობელისთვის განაწილება. ყოველწლიურად ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ჰონორარები იზრდება, შეგროვებული და განაწილებული ჰონორარი, და 2017 წლის საპროგნოზო მაჩვენებელსაც გადავხედოთ, დაახლოებით 10-12% მეტი ჰონორარი შეგროვდა გასულ წელთან შედარებით, და ბუნებრივია, რომ განაწილდება წლის ბოლომდე, სრულად მორჩება განაწილება ამ ჰონორარების. ეს ბუნებრივია იწვევს იმას, რომ სულ უფრო მეტია მომართვიანობა, სულ უფრო მეტია საკუთარი უფლების დარღვევის დროს ავტორთა მიერ რეაგირება, და ბუნებრივია, რომ რაც თქვენ ახსენეთ, პირველი პრობლემა მაინც არის საზოგადოებრივი ცნობიერება, და ავტორი არის პირველი და მთავარი მოქმედი პირი ამ მთელ პროცესში, და თუ არა ის, მასზე უკვე სხვა ვერავინ დაიცავს მის უფლებას. ამიტომ რეაგირება, მისი რეაქცია, მის მიერ ამ საკითხზე საუბარი ყოველთვის იწვევს იმას, რომ შემდეგ ამაში ერთვება ყველა ის დაინტერესებული პირი, რომელმაც უნდა დაარეგულიროს ეს სფერო.
რომელი მიმართულებები არის ყველაზე დიდი აქტივობა? აი თქვენ გექნებათ ეს სტატისტიკა, თქვათ ეს იქნება ხელოვნების ხელოვნება, ეს იქნება ლიტერატურა, ყველაზე უფრო დიდ მოცულობით მიმართულებათ მუსიკა ბუნებრივია, ამიტომ რომ მუსიკის გამოყენება გაცილებით ფართოდ მოხდება ვიდრე ხელოვნების სხვა სფეროების. და მუსიკა ძირითადად დაახლოებით 45 სეგმენტია თუ არ ვთქვი, სადაც მუსიკა გამოიყენება ყოველდღიურ საქმიანობაში ძალიან ინტენსიურად და სწორედ მუსიკის გამოყენებისთვის დაწესებულია კანონმდებლობით ის, რომ გამოყენებული უნდა გადაიხადოს შესაბამისად. თქვენ ახსენეთ კანონმდებლობა და წადია მინდა შევეხო საკანონმდებლო უზრუნველყოფასაც. ბატონო ნიკა, რამდენად ავიციეთ წინ, ესე რომ თქვათ, ბოლო წლებში ამ მიმართულებით და რამდენად აქვს საფუძველი რეალურად ნებისმიერ უფლებაზე, როცა ვსაუბრობთ და ამ უფლების დაცვაზე საკანონმდებლო უზრუნველყოფას გულისხმობთ? საკანონმდებლო სივრცე რომ არსებობს, სწორედ იმიტომ არის, რომ საავტორო უფლებათა ასოციაციაც ყოველწლიურად ახორციელებს, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ჰონორარის აღებას, იმიტომ რომ კანონმდებლობა დღეს, რა თქმა უნდა, იძლევა საშუალებას, რომ ავტორმა და საავტორო უფლების ფონდმა დაიცვას თავისი უფლებები. გარდა ამისა, ჩვენ, რა თქმა უნდა, დარგი არის ისეთი, რომ ყოველთვის ხდება განვითარება ცხოვრებაში, ასე პირდაპირ არის სახელმწიფო საკუთრების სისტემაზე, და ამ რამდენი რომ ყოველთვის არის საჭირო ახალი ცვლილებები, რომელიც მომზადეთ უკვე ნაწილი პარლამენტში, უკვე მესამე მოსვენაზე გადაგზავნილი და წლის ბოლომდე ავარაუდოდ იქნება მიღებული. მეორე ნაწილი მზადების პროცესშია, ჩვენ ასაური პერიოდზე ქონდა საკოორდინაციო საბჭოს ხდომა ინტერპროს საკუთრების სფეროში ფრთხილების ახსნებასთან დაკავშირებით, შეხვდით კომუნიკაციის, ანუ ვისაუბრეთ კომუნიკაციების მარეგულებას სამეთოსთან, იმისთვის რომ კომისიის სამხედროთ, იმისთვის რომ ერთობლივად კიდევ შევჯერდეთ ინტერნეტში, როგორ ამხადოთ უფრო ეფექტური ინტერნეტის წესები. აი კორექტირებას რა კუთხით მოითხოვს კონკრეტულად? ძირითადად კორექტირებას მოითხოვს იმ კუთხით, რომ უფლების ახსნების ახსნება ხდებოდეს უფრო სწრაფად და ეფექტურად, ანუ დევანდელი მექანიზმების მიხედვით. კი, ახსნებაზე რა თქმა უნდა, დანარჩენი კუთხით ყველაფერი წესრიგშია და ახაც წესრიგშია პრინციპში ყველაფერი, უბრალოდ ცოტა უფრო გრძელვადიანი პროცესია ავტორისთვის ის, რომ დაიცვას თავისი უფლებები. რასაც ახლა ჩვენ ვცდილობთ არის ის, რომ შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად სასამართლოს ხელის ავლითო სასამართლოში გრძელი პროცესი არიყოს. ქონდეს ავტორს და მოსაგებს შესაძლებლობა, რომ მორიგდნენ და შეთანხმდნენ და ერთმანეთთან ასოცირებულ შეძლონ ამ უფლებების გასუფთავება. ან თუ არ მოხდება, ყოველ შემთხვევაში სასამართლოში წასვლა მოუწიოს უფლების დარღვევს და გრძელი პროცედურები გავლა და მტკიცება იმისი, არ დაურღვევია უფლებები და არა უფლების ფლობას. იმიტომ რომ ესეთი გრძელი პროცედურები მეტაკლებად ინტერესს აკავია და განსაკუთრებით საერთაშორისო ასე ვთქვათ უცხოელ უფლების პრობლემებს, იმისთვის რომ ისე პატარა ქვეყანაში როგორც საქართველოა, ახალჟის დიდი დრო და რესურსებისთვის თავისი უფლებები დაიცვას სათანადო დონეზე. საუბარში ახსენეთ სასამართლო აღსრულება, ანუ რეალურად ამ საკითხზეც აუცილებლად როგორც უნდა ვისაუბროთ რამდენიმე სიტყვით მაინც. თქვენი ორგანიზაცია წარმოადგენს ავტორების ინტერესებს, იცავს და წარმოადგენს მათ ინტერესებს. შესაბამისად გვაქვს დარწმუნებულება ისეთი შემთხვევებიც, როდესაც საქმე მორიგების ფარგლებში რეალურად ესე იგი ვერ ჯდება და გადაინაცვლება სასამართლოში. აი ამ მიმართულებით რა პრაქტიკა გამოიყენება? ხერხდება საქმეები, რომლებიც მიდის სასამართლოში და ჩვენ როგორც არა ადმინისტრაციულ ორგანოს ერთადერთი მექანიზმი რაც შეგვიძლია გამოვაკანოთ არის სწორედ სასამართლოსთვის მიმართვა. გასულ წელს 2016 წელს თუ არ ვცდები დაახლოებით 103 სასამართლო პროცესი ვაწარმოეთ, რომელთაგან უმეტესობა საბედნიეროდ დასრულდა მორიგებით და სასამართლოში მხარეები როდესაც ხვდებით, ის აღარ გრძელდება ხოლმე და ჩვენთვის სასურველ პირობებზე ვრიგდებით. ბადები როგორ არის ამ შემთხვევაში? ცხადია სასამართლოზე საუბრობთ? განსაკუთრებით აქ საუბარია და დიდი თავის პირველია ყველასთვის ინტერნეტი. ბადები ზოგადად სასამართლოში და ამ კუთხითაც არის საკმაოდ ხანძლივი, სწორედ აი ამ ვადების შემკიდროვებაზე და უფრო სხვა მექანიზმების შემოღებაზეა საუბარი, რაც ორივე მხარეს გაუადვილებს იმას, რომ სასურველ შედეგს მიაღწიოს. და დარღვევმა ასე ვთქვათ, უფრო სწრაფად მოახდინოს პასუხისმგებლობა და ავტორმა მოახდინოს საკუთარი უფლების დაცვა. როდესაც საუბრობთ სხვადასხვა მიმართულებებზე, რომელსაც ინტელექტუალური საკუთრება აერთიანებს, აუცილებლად მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება იმ მიმართულებებზე, სადაც რეგულირებამ ჯერჯერობით ვერ შეაღწია. აი თუნდაც მე როგორც ვიცი, მეცნიერების მიმართულებით გარკვეული მაინც ჯერჯერობით რთულია რაღაც კლასიფიკაცია ან დადგენა,
არსებობს ისეთი მაინც რაღაცა ხრელები, რომლის ამოსება ჯერჯერობით ვერ ხერხდება და რთულია დასარეგულირებლად და მოსაწესრიგებლად. აი თქვენ რამდენად თვლით, რომ ასეთი მიმართულება თუნდაც ინტერნეტი, სადაც ჯერჯერობით ჭირს ინტერნეტი საკმაოდ თმედითი ნაბიჯების გადადგმა. იგი თავის ტკივილი არამარტო ჩვენთვის, თესოფლისთვის და ამისთვის კანონმდებელმა უნდა და სახელმწიფომაც სამგონებრივია უნდა აუწყოს ხელი იმ განვითარებას, რა განვითარებითაც ინტერნეტი მიდის ხო. დღეს რაღაცა რომელიც შეიძლება რაღაც მექანიზმით გააჩერო, რომ ხვალ უკვე ეს მექანიზმი შეიძლება აღარ იყოს ეფექტური, იმიტომ რომ ყოველწუთიერი განვითარება ხდება, ამიტომ ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა. სწორედ ამიტომ არის ზოგადად საზოგადოების ცნობიერების აღარება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მარტო სანქციებით ვერც ერთ სახელმწიფოში ვერ დაიჭერა ასე თქვა სიტუაციაზე უფლებების დაცვა ვერ იქნება მაღალ დონეზე აღვანე და ის ქვეყნები რომლებიც აჩვენებენ რომ წარმატებულები არიან ამ სფეროში და ინტელექტუალურ საკუთრების უფლებებს იცავენ სათანადო დონეზე, პირველ რიგში ამას აკეთებენ საზოგადოებაში ინტელექტუალურ საკუთრების ნებართ პატრონისების ამაღლების გზით. ანუ უნდა ცხელოდეს ადამიანს პირველ რიგში ის რომ მოიპაროს რაღაც მისი რაც მისი შექმნილია, ვიდრე ის რომ ეშინოდეს ეს ის დაიჭება, ანუ თუ ჩვენ სიცხურის შეგრძნება არ გვექნება თქვა სუპერმარკეტებში ხო, იქაც ვერ დაუჭერთ სიტუაციას, ყველა მოიპარავს შოკოლადს, უმეტესობა არ იპარავს, იმიტომ რომ მორალურად არ უნდა ამის გაკეთება. ანუ ჩვენი მიზანი პირველი არის ის რომ საზოგადოებაში შევეცადოთ რომ ეს კრიტერიუმები დავამკვიდროთ, რომ მორალურად უნდა იყოს მიუღებელი ადამიანისთვის სხვისი ინტელექტუალური საკუთრების ხელყოფა და არა ის რომ ხოლმე შიშის გამო არ გააკეთოს ეს საკუთრება. ერთი პრო ვერ ვიტყვით, აი თქვენ ორგანიზაციაზე რომელსაც წარმოადგენთ, ნამდვილად ვერ ვიტყვით და ვერ დავაბრალებთ, რომ აქტივობები რაღაც ანუ იშვიათად გაქვთ ისეთი, რომელიც ცნობიერების ამაღლებას ემსახურება და მაინც დღეს გავართ ამ ეს არის პოსტავშოთა მოკიდრეობა, იმიტომ რომ პოსტავშოთა სისტემაში მენტალურად ყველა ჩვენგანშია პრობლემა, იმიტომ რომ პოსტავშოთა სისტემაში ჯერ კერძო საკუთრება არ არსებობდა და მით უმეტ ეს ინტელექტუალური საკუთრება ძალიან მაღალი მატერია იყო იმ დროისთვის. ჯერ კიდე იქიდან გვაქვს გადმოყოლილი, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენება გულში კარგად რომ ჩავიხედოთ, ახლა ინტერნეტში რომ შევალთ და ფილმსა შეგუყურებთ და მუსიკას რომ მოუსმენთ YouTube-ზე, ძალიანაც არ განვიცდით რომ ვიღაცას ფული დავაკელით და მოუყარეთ რამე ამით. ჩვენ თავზეც ვიგივე, ანუ მე ალბათ რომ სხვაგან ამ საზოგადოების ნაწილი ვარ, მაგრამ ესე დღეს დღეობით ჩვენი თავად მიზანი არის რომ ახალი თაობიდან მაინც ეს მიდგომა შეიცვალოს და როგორც მანქანას ჩვენ ხვისას პატრის სახსენ ხვისას პატრის და თანსაცმელს ხვისას პატრის ისეთაც ხვისის ინტერპროს საკუთრებას პატრის და ბოლოს მოლოდინები როგორი გაქვთ, რა გეგმები გაქვთ, რა პროექტები უნდა განხორციელდეს თუნდაც რას დაგეგმილია 2018 წელს და რა აქტივობები პირველი რაც ვისაუბრეთ უკვე ეს არის რომ არ შევაჩეროთ ის კამპანია, რასაც ქვია საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება და ამ ხრივ აქტიურად ვიმუშაოთ, არა მარტო ჩვენ კერძო სექტორმა, არამედ ამაზე იმუშაოს სახელმწიფომაც და ამის ძალიან კარგი მაგალითია საკპატენტი, რომელთან ერთადაც ჩვენ ბევრ პროექტს ახორციელებთ, იმიტომ რომ მაინც მთავარი პრობლემა ეს არის. მაინც მთავარი პრობლემა არის ის, რომ ადამიანის ცნობიერებაზე უნდა მოხდეს პოზიტიური ზეგავლენა და მათი მენტალობა, მიდგომა და მოკიდებულება შეიცვალოს ამ საკითხის მიმართ და ეს სამწუხაროდ უნდა დაიწყოს ადრეული ასაკიდან, იმიტომ რომ წარმატებული ქვეყნების მაგალითი გვიჩვენებს, რომ ადრეული ასაკიდანვე იწყებენ ამაზე ზრუნვას და შემდეგ უკვე ისინი ასეთი კითხვები აღარ ისმის, რომ რატომ არის სხვისი ფილმის უნებართოდ ყურება ან სხვისი მუსიკის უნებართოდ მოსმენა და არყევა. ასეთი კითხვები აღარ ისმის, რაც დღემდე ჩვენ საზოგადოებაში ხშირია. კი ბატონო, და საკპატენტის სამომავლო ჩვენ ანუ რაღაც გარკვეული პროექტები დავაცხადეთ, გარკვეული პროექტებს ეხლა ვიცხებთ. ყველაზე კარგი რაც გვაქვს და რასაც ვაგრძელებთ, ეს არის ინტერნეტის საკუთრების ცენტრი, ეს არის სატრენინგ ტრენინგ ცენტრი, აკადემია სოფლიო ორგანიზაციასთან ერთად, რომელიც ფარმაცევტიკის ორგანიზებას გეგმავთ. კვლავ პლუს ამას ევროკავშირის ინტერნეტის საკუთრების უწევასთან ქვეყნებთ ორხევი თანამშრომლობის უფრო გააქტიურებას, იმ კუთხით რომ მას აქვს უამრავი პროგრამა და პროექტი და ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება რომ დაინერგოს საქართველოში, რაც გავაიოლოს უფროის ფლობელების ხრიდან, ისე მოქალაქეების ხრიდან ინფორმაციის მიღებაზე ძნობას სხვადასხვა ინფორმაციაზე ინტერნეტის საკუთრების ფონდში და ამ კუთხით გეგმავთ ძალიან აქტიური იყოს შემდეგი წელი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და დილიდან მაყურებელს ჩავაყენეთ საქმის კურსში, გავაცანეთ შედეგები და ცხადია სამომავლო გეგმებიც. მე წარმატებას გისურვებთ ნებისმიერ პროექტში და გეგმის განხორციელებაში და დარწმუნებული ვარ კიდევ შეგხვდებით მომავალ წელს. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ საუბრობდით ინტელექტუალურ საკუთრებაზე, საავტორო უფლებებზე და ზოგადად იმ ფუნდამენტურ უფლებებზე, რომელიც ადამიანებს გააჩნიათ და ვფიქრობ, რომ თუ საკუთრება არ არის ხელშესახები, რაღაცნაირად გავრცელებულია ჩვენს ქვეყანაშიც, რომ ესე იგი იმ საკუთრებაზე უფლება არ აქვს მის პატრონს და ავტორს, მაგრამ ცხადია ეს მცდარია და ჩვენ ამ რუბრიკაშიც დავამტკიცეთ ეს იმ ნარატივით, რომელიც შემოგთავაზეს ჩვენმა სტუმრებმა.
ასე რომ იმას დავიტოვებ რომ 2018 წელი უფრო მეტად ნაყოფიერი იქნება აღნიშნული უფლების დაცვის კუთხით საქართველოში. და ჩვენ სტუმრობთან ერთად მომავალში უკვე იმ პროგრესს შევაფასებთ და შევაჯამებთ, რომელზეც ახლა საუბრობთ, რომ საჭიროებას დგას. მადლობა სტუმრებს, გიგა კოპალაძის ავტორ უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარეს და ნიკოლოზ გოგილიძეს აკპატენტის ხელმძღვანელს მასპინძლობით საქმიანდილაში.